როგორც რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი, თბილისის მახლობლად, ვაზიაში 70,000 მაყურებელზე გათვლილი ახალი სტადიონი აშენდება, სადაც ფეხბურთისა და რაგბის მატჩები გაიმართება. ეს სტადიონი UEFA-ს უმაღლესი სტანდარტების იქნება და მისი დასრულების შემდეგ თბილისი ექნება იმის ამბიციაც, რომ 2028 წელს UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძლობაზე განაცხადი შეიტანოს. ამ სიახლის გავრცელების ფონზე სტადიონების ასავალ დასავალი მოუკითხეთ, რათა დღეს თქვენთვის რეიტინგების ფორმატში მსოფლიოს უდიდეს სტადიონებზე მოგვეყოლა. გადავინაცვლოთ უკვე უშუალოდ პლაზმასთან და გავიგოთ, თუ სად მდებარეობს ყველაზე დიდი სტადიონი, რომელიც 9-ია მდებარეობს იმ ქვეყანაში, სადაც ყველაზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. საუბარია ინდოეთზე, სადაც დაახლოებით ცხოვრობს 1,000,000,000 ადამიანი. 9-ია სრულად ინდოეთის მოსახლეობის აღრიცხვა ფაქტობრივად შეუძლებელი არის და ეს სტადიონი, რომელიც გუჯრათის რეგიონში მდებარეობს, არც მეტი არც ნაკლები ატარებს ნარენდრა მოდის სახელს. ნარენდრა მოდი კი არის ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, მაგრამ არ უნდა დაიბნეთ, რადგან ეს სტადიონი შეიქმნა ჯერ კიდევ 1992 წელს, როცა ჯერ არ იყო პრემიერ-მინისტრი ნარენდრა მოდი. ის 2014 წლიდან ხელმძღვანელობს ამ ქვეყანას, მაგრამ მის მიმართ სიყვარული იმდენად დიდია ამ უკიდეგანო ზომის ქვეყანაში, რომ სტადიონის, თან სოფლიოს ყველაზე დიდი სტადიონის სახელი სწორედ მას დაარქვეს. ეს იყო კრიკეტის ფედერაციის თუ ასოციაციის გადაწყვეტილება და ეს სტადიონი სწორედ კრიკეტს ეკუთვნის სპორტს, რომელსაც ძირითადად თუ რამდენიმე ქვეყანაში თამაშობენ და ინდოეთი არის ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ამ ქვეყნებს შორის. რა შეიძლება ითქვას, 112,000 ადამიანი როცა ეტევა სტადიონზე, 9-ია საჭიროა ძალიან ბევრი სხვადასხვა სახის ადგილი. 4 გასახდელი არის ამ სტადიონზე, 2 დამატებითი მოედანი არის სავარჯიშო და რაც ყველაზე საინტერესო არის 150 საპირფარეშო სექცია. ეს ხადი არ გულისხმობს 150 საპირფარეშო, ეს არის სექცია, რადგან 112,000 ადამიანი როცა იკრიბება სადღაც, ეს პრობლემა ხადია პირველ რიგში არის მოსაგვარებელი. 1992 წელს როცა აშენდა სტადიონი, ის ასეთი არ იყო, მოგვიანებით რეკონსტრუქცია განიცადა, რაც სულთან ხვედრაშია იმ ხედვასთან, რომელიც ნარენდრა მოდის აქვს, იმასთან მიმართებით, რომ ინდოეთი გადააქციოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ და მძლავრ ქვეყანად მსოფლიოში. რა გადავინაცვლოთ მორიგ სახელმწიფოზე, რომელიც გამორჩეული არც ეკონომიკითა, არც მოსახლეობის რაოდენობით, პრინციპში არც არაფრით, გარდა მისი ჩაკეტილობის, პოლიტიკური მართლობით და ჩაკეტილობით, ავტარქიით. ეს არის ჩრდილოეთ კორეა. ალბათ არასოდეს არც ერთ რეიტინგში ჩრდილოეთ კორეის ლიდერობას არ მოელოდით, მაგრამ ისე აღმოჩნდა, რომ პლანეტის რიგით მეორე ყველაზე დიდი სტადიონი სწორედ იქ არის განთავსებული. 114,000 მოქალაქეს იტევს ეს სტადიონი. იგი აშენდა 1999 წელს. მას აქვს 16 თაღი, რომელიც არის მიმსგავსებული მაგნოლიაზე. ეს იყო მათი სიმბოლო, როდესაც იგი შეიქმნა და სხვადასხვა პირველი მაისის სახელობის სტადიონი არის ეს. ეს არის ჩრდილოეთ კორეაში შრომის და თავდადების დღე, რომელიც ძალიან უყვართ, ეროვნული დღესასწაულია მათთვის და აქვე ამ სტადიონთან დაკავშირებით უნდა ვთქვათ, რომ იგი აშენდა ერთგვარი ძალდატანებითი მუშაობით, მაგრამ ჩრდილოეთ კორეასთან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქ ყველაფერი ისედაც ძალდატანებით ხდება, ამიტომაც გამონაკლისი არც სტადიონის მშენებლობა არ იყო და ასევე ისიც უნდა ვთქვათ, რომ თუ კი წინა სტადიონი იყო მხოლოდ კრიკეტზე გათვლილი, ძირითადად აქ ტარდება აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მოაფიქტებათ, ფეხბურთის, ჩოგბურთის, კრიკეტის თუ სხვა ნებისმიერა, მაგრამ კონცერტებსაც ახედრა პოლიტიკური ლიდერები. უნდა ყველაზე ხშირად სხვადასხვა ამ სტადიონს იყენებენ პოლიტიკური შეხვედრებისათვის, მაშინ როდესაც მართველი პოლიტიკური ელიტა მოსახლეობას მიმართავს, იქ კრებენ 100,000-ობით მაყურებელს, რომლებიც დგანან და სიხარულით წარს უკრავენ თავიანთი მართველების ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. ჩრდილოეთ კორეიდან უნდა გადავინაცვლოთ სოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკის მქონე ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, მიჩიგანის სტადიონზე, რომელიც იტევს 107,000-ზე მეტ მაყურებელს. ეს სტადიონი არის 9-ია ამერიკული ფეხბურთის, რადგან ამერიკული ფეხბურთი ყველაზე დიდი სპორტია ამერიკის შეერთებულ შტატებში. ფეხბურთი იქ იმდენად არ უყვართ, რომ მას ფეხბურთსაც კი არ ეძახიან და სხვა სახელი მოიფიქრეს ამისთვის, მაგრამ მესის ეფექტით უკვე რაღაცეები იცვლება. ჯერ კიდევ 1927 წელს შეიქმნა ეს სტადიონი თავის დროზე და ის არის 9-ია ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტადიონი მსოფლიოში, ყველაზე დიდი სტადიონი ამერიკაში. მაგრამ საინტერესო დეტალს გეტყვით, რადგან ეს სტადიონი არის მესამე ადგილზე სინამდვილეში, მესამედან მეათე ადგილების ჩათვლით სულ ამერიკული სტადიონებია, სულ ამერიკული ფეხბურთის სტადიონები, მაგრამ ეს რეიტინგი საინტერესო ნამდვილად არ გამოვიდოდა, რადგან ფაქტობრივად ერთი და იგივე ინფორმაცია უნდა გვეთქვა თქვენთვის, ასე რომ რეიტინგი ოდნავ შევცვალეთ და შემდეგი ადგილები სინამდვილეში იკავებენ მე-11 და მე-12 ადგილებს, მაგრამ ამაზე რამდენიმე წუთში ახლა კი ვთქვათ ამ სტადიონზე, რომ თავის დროზე ჯერ კიდევ 1927 წელს ამ სტადიონის მშენებლობა დაჭდა $950,000. ეს რომ დღეს ინფლაციით გავითვალისწინოთ, გამოდის ხოლმე 13 მილიონ დოლარი, რაც აბსურდული თანხა, რადგან 13 მილიონ დოლარი სახლის აშენებას აღარ ღირს ამერიკის შეერთებულ შტატებში, არათუ სტადიონისა, რომელიც 107,000 ადამიანს იტევს. ვიცით ჩვენ, რომ შედარებით მცირე ზომის სტადიონებისა თუ არენების აშენებას საჭიროა რამდენიმე მილიარდი დოლარიც კი. მიშიგან ვულვერინს თამაშობს ამ სტადიონზე და ამ გუნდს ყავს ყველაზე მეტი მაყურებელი საერთოდ
ამერიკული ფეხბურთის ისტორიაში 286 თამაშის განმავლობაში რეკორდი აქვს დამყარებული, რომ 100.000-ზე მეტი დამსწრეყავდა გუნდს და როცა მოკლედ 100.000 ადამიანი საშუალოდ სტაბილურად ქომაგობს, ხადია ძალიან რთულია დააფიქსიროთ ცუდი შედეგი. ნამდვილად და აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ ამერიკა ყველაზე დომინანტი ქვეყანა გამოდის ამ რეიტინგში, რადგანაც თუ კი დავაჯამებ სტადიონების საერთო ტევადობას, ყველაზე მეტი ტევადობა სწორედ ამერიკას გამოუვა. მაგრამ ახლა დროა გადავინაცვლოთ რეიტინგის შემდეგ სტადიონზე, რომელიც აგრეთვე საკმაოდ საინტერესო დიზაინის მქონეა, იგი არის განთავსებული ავსტრალიაში. ეს არის მელბურნის კრიკეტის სტადიონი, ასევე კრიკეტი აღმოჩნდა ამჯერადაც ოპ რეიტინგში და შესაძლოა ამ სტადიონს აქვს ერთი გამორჩეული თვისება. აქ არის განთავსებული ყველაზე მაღალი განათების ანძები სტადიონების ისტორიაში. ამაზე მაღლა განათება უბრალოდ არსად არ დგას. შესაძლოა ეს სტადიონი 1853 წელს აშენდა, დიახ, 1853 წელს, საკმაოდ ძველი არის ის, მაგრამ ასეთი ფორმითის ნამდვილად არ ყოფილა. იგი მუდმივად ტრანსფორმაციას განიცდიდა, თავდაპირველად ის ასეთი დიდიც არ იყო, მაგრამ ზომები გააფართოვეს და ამ ზომების გაფართოვების პროცესში მივიდნენ ერთ გადაწყვეტილებასთან, რომ აი აქ როგორც კი ხედავთ ესტაკადა, რომელიც მოდის, მისი მიმართულებაც კი შეცვალა სტადიონის გასაფართოებლად და აგრეთვე მელბურნში გამავალი რკინიგზის ხაზებიც კი გადაადგილეს, რათა სტადიონს მეტი ადგილი ჰქონოდა არსებობისათვის. აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ სტადიონი, ვინაიდან 100.000 ადამიანს იტევს, იქვე რა თქმა უნდა პარკინგები საჭიროა, პარკინგიც გააკეთეს ამ სტადიონისთვის ძალიან გამორჩეული და სპეციალური და ასევე ისიც უნდა გითხრათ, რომ ეს სტადიონი თავისი არსებობის ისტორიაში ავსტრალიაში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია და არაერთი რეკორდის დაუმყარებია ავსტრალიის ისტორიაში, როგორც საფეხბურთო და კრიკეტის კუთხით, აგრეთვე კონცერტების კუთხითაც, რადგანაც არტისტები ხშირად სწორედ ამ სტადიონს ირჩევენ ავსტრალიაში თავიანთი კონცერტების ჩასატარებლად. ამდენი ხანია სტადიონებს ვსაუბრობთ, მაგრამ ფეხბურთი არ გვიხსენებია და ფეხბურთზე უნდა გადავიდეთ. მე-5 ადგილზე ჩვენს რეიტინგში მოხვდა ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო, ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ისტორიული სტადიონი მსოფლიოში, კამპ ნოუ, ბარსელონაში მდებარეობს ეს და არის საფეხბურთო კლუბ ბარსელონას ძირითადი საყდენი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ისტორიული ნაგებობა საერთოდ ესპანეთის ისტორიაში, ის ჯერ კიდევ 1957 წელს შეიქმნა და დღეს იტევს დაახლოებით 100.000 ადამიანს და სწორედ ახლა გადის უკვე რეკონსტრუქციის პროცესი, რადგან საკმაოდ ძველი სტადიონია. საინტერესო ფაქტები, რაც შეიძლება ითქვას, არის რომ 1982 წელს, როცა ესპანეთში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი, ამ სტადიონზე შეიკრიბა 120.000 ადამიანი, ანუ 20.000-ით მეტი ვიდრე ახლა იტევს, მაგრამ ცხადია, მაშინ რეგულაციები არ არსებობდა და გარკვეულწილად ერთმანეთზე ისხდნენ ეს ადამიანები, რაც დღეს UEFA-ს რეგულაციებით დაშვებული არ არის. ამასთანავე იგივე წელს 1982 წელს ჩატარდა ჯონ პოლ მეორის რომის პაპის მიერ მესა ამ სტადიონზე, სადაც რისთვისაც შეიკრიბა 120.000 ადამიანი კიდევ ერთხელ, რაც მოგესწრებათ ესპანეთი კათოლიკური ქვეყანა, თანაც ესპანეთში ძალიან ბევრი ძალიან მორწმუნე ადამიანი ცხოვრობს, შესაბამისად ეს ფაქტი არ უნდა გაგვიკვირდეს, მაგრამ სტადიონი იმის სტადიონია, რომ ფეხბურთთან თუ კალბურთთან თუ რაც იქნება სპორტთან ერთად უმასპინძლოს ძალიან ბევრ კულტურულ ღონისძიებებსაც, ასე რომ კამპ ნოუზე სხვადასხვა დროს დაუკრავთ და უღერიათ როგორც ხულიო იგლესიას, ასევე ბრუს სპრინგსტინს და მაიკლ ჯექსონსაც კი. მოკლედ, სწორედ ასეთი იყო დღევანდელი ჩვენი რეიტინგი. მომდენო რეიტინგი ჩვენ ტრადიციულად მომდენო 4 შაბათს შემოგთავაზებთ.